ლემები ძვირ ფასოს სტუმრება და მოგეს ამ ლემები ძვირ ფასოს პელემ მაყურებლებო. რუსთავი 2 და კომედი გრუპი წარმოგიდგენ ტრადიციულად ყველაზე მაგარ სახალისო და სახალხო შოუს გააცნიათ და მოიგეთ. ვისაც სურვილი გაქვთ აი აქ ამ ციკლ წრეში აღმოჩნდეთ, ამისათვის სამი გზა არსებობს. პირველი, თქვენ უნდა შემოხვიდეთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე და შეავსოთ განაცხადი. მეორე უნდა მოხვიდეთ ჩვენს მისამართზე Sandro Eulis 5 და მესამე დარეკო ტელეფონის ნომერს, რომელიც აი ახლა გაჩნდა თქვენს ტელეეკრანზე. დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. ნიკოლო ზარაბიძე და ბექაონიანი. ხო? როგორი გამარჯობა. გამარჯობა. სახალხო გამწვავა თქვენთან. ჩამოუტოვია და კარგია. ასე ვიზა. როგორ ახალ? არ გადავარდე მე სუ ერთი ადგილი. ნუ ჩამაშხამე ბახალწელს. არა, როგორ გეკადრე არგანერულო. გამაზებო, ჭყიალებო და რაღაცნაირებო. რა შვიებით რა ვახეთ? ცოტა გადარტირთულები ვართ, მაგრამ რატო? რომაში ვარ ჩაფულები. წინა საკონცერტო პერიოდი გვაქვს, როგორც 18-ში კონცერტები გვაქვს ფილარმონიაში. Grandios. Ანუ ტრადიციას არ ვარგოთ, ყოველ წელს ახალწლო დიდ საკონცერტო დარბაზში, მე როგორც ვიცი, 18, 17 და 18. ეში ორი კონცერტი, ხო? მინიმუმ ორი. მინიმუმ ორი, რამდენს გავკაჩავთ კიდე? 10-ზე თუ გავკაჩავთ, აი ვცდილობთ. მე ვიცი, რომ სავსე იქნება დარბაზი ყოველთვის. ესეა ყველას გეპატიჟები, დაიკავეთ თქვენი ადგილები, დავწყოთ დღევანდელი რაღაცა. პატარა ის განცხადება გავაკეთოთ, დღეს სხვათა შორის ორი კრიტერიუმით შევაფასებ დღეს ჩვენს გამომსვლელებს. ესე იგი, ეს არის პირველი და მეორე. ეს ყველა მიცოდეს. გენალურია მე მგონი. ხოთ მოგდა. ორი კრიტერიუმი. დავე მახსოვრე, მაგრამ დაიკავე თქვენი ადგილი. პირველი და მეორე. სისილოუს ერთი აპლოდის მერდები ჩვენს ერთგულ მეგობარს. არ შევიხედოთ? შევიხედე, რა თქმა უნდა, არის? ოჰო. ნუ გოზინაყი და ტყლაპი არის. ფულები, საფულეები. არის, ყველაფერი. ფელი ამბები. შვენიერი. შვენიერი და გვხვდა. რა მაგარია საახალწლო განწყობა მალე ახალი წელიც იქნება. წლის ბოლოში გავდივართ და მე მინდა ერთი რაღაც ვთქვა. დღეს გავახარო ის ადამიანები, ვინც მოიგებენ აქ და ვერ მოიგებენ. უსაჩუქროთ არავინ წავა, როგორც ვიცი. როგორც ვიცი, ბილეთები უნდა გადავცეთ ზემოთ ხსენებული კონცერტის. ხო არის ესე, მეგობრებო? გეგერეგენ. აი, ძალიანაც კარგი. ძალიანაც კარგი, ანუ უსაჩუქროდ არავის არ გაუშვებთ. მოდი დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. თქვენის ნებართვით. თუ არ დავიწყეთ, თუ არ დავიწყეთ, კიდევ ლამაზები და მშვენიერი, მაგრამ ჯობია დავიწყოთ, დაუძახოთ პირველ მონაწილეს. ვასაკვირველია. და ეს ადამიანი არის ზაური ცინაძე. აპლოდისმენტები. გამარჯობა ზაური. გამარჯობა ზაური, მოგესალმებით. სტუდენტი მზადდები. დიო. უფრო კონკრეტულად სახელმწიფო სამედიცინო ჯანდაცვა. წლების აპარატი ხარ გაქვს წაბოღებული თელი დღე რა ჩატა. არა, ჯერ არა. როგორ გინდა არ გაუცინო ახლა მინიმუმ 200 ლარზე. შეიძლება დაქტო. რა იცი რა დაქტო. აქ ძალიან საინტერესო ის გიწერე, თუ წითელი ვარდი ნიშნავს სიყვარულს, მაშინ მწვანე რას ნიშნავს? ეს შეკითხვა ჩვენს მიერ მოფიქრებული და თქვენი პასუხი არის მაგაჩი მოსაწევი იქნება. მაგაჩი თუ ჩენჩი? ეს არის სიმბოლიცია, ალბათ ვერ გააჩნი მაგარი მოსაწევი. ეგოდა ამ დროს. რა შეცვლით საქართველოსში ლარის კურს? ამას გიდოცვალებადობა უნდა არა იქ. გავაჩეროთ ერთ ადგილზე, რომ ვიცოდე რამდენია. კარგი, ჯერჯერობით არ მუშავს, ასე შენ. კარგი, რა ვიცი, რა მოგვიზადეთ დღეისათვის? მედიკოსები ყოველთვის გამოირჩევიათ, ძალიან კარგი იუმორით, სიმღერის ნიჭი აქვს, ცეკვის ყველაფრის, რა. მე ბევრს ვიცნობ ასეთ ექიმს. დღეს კერძი მაქვს. ხო, ერთი. რო თქვა სახ დღეს კერძები მოამზადე და მხალეული. ხომ არ ნერვიულობ, მეგობარო? ცოტას. ცოტა არა, არაფერს არ ნერვიულობ აქ არა. ოჯახი, სუ ოჯახის წევრები, მამი და ჩემი, დიშვილი ჩემი. რა ვიცი, დავიწყოთ? კი, დავიწყოთ. არი ნერვიულო, შესავალი თუ ჩართო პირდაპირ? ჩართო. აბა წარმატებები. 3 2 1. გამარჯობა, მე ვარ ზაური. ძალიან უნიჭობარ. აი მართლა ძალიან უნიჭობარ. ახლა რო წარმოიდგინეთ, აუ ეს ასეთი იქნება, ისეთი, ეგ რა არის? იმენა უნიჭობარ. შეყვარებულიც არ მყავს რა, ვის უნდა ჩემნაირი სულელი და ტვინნაკლული რა. ჩემი საზოგადოებაში გაყვანაც სარისკო არის, ცოტა ხანდახან ისეთ რაღაცებს ვიტყვი, რომ შეგწყვეტ, მაგალითად შეიძლება კორეული რექსი წავიკითხო, მაგალითად ასეთი ხინჩვინ ჩანაუნა დეზა იმალაო ოპო რესო შინა ხონჩი ოპერატა ონა მაგა გუცა გუსიო ხო ინჩხი სიტყვა შეცრე, არა ვიცი, საფული გაყო. აა, ხალხი გასაყარი კაცი არ არის, უცებ. რაი მედი მქონდა, მეთქი მიშველის რაღაცას დამეხმარებადი. აა, მაგარია. კორეული ლექსი. 50 ლარი შენია, კარგი დასაწყისია. გავაგზავნოთ. რა თქმა უნდა. ეს მართლა კორეული ლექსია თუ შეიძლება დაწერილია?
მგონი კორეული არის როგორც მგონი კორეული შეიძლება ჩინური კორეული ქართული ვერ გაიგებს შეიძლება ჩინურიც იყოს კი ბატონო ვაგრძელებ 3 2 1 აუ კიდე უნდა ნახოთ რა ტანსაცმლით დავდივართ რა შეგრცხვება ხალხში გამოსვლა აქე ჩამოძოძილი იქე ჩამოხეული რაღაცას ხომ უნდა გავდე რა ადამიანი ყველა დამცინის რა მაგრამ მე არ ვამტყუნებ არავის მე დავცინებდი მაგათაც ჩემ არ გაუნათლებელი რო იყოს მე ორი წიგნი არ მაქვს ცხოვრებას წანაკითხი მასწავლებელიც ცემდა სკოლაში და ვიცოდი რომ სარტყმები ვიყავი და ასე უნებოდი მიდი მას მიდი ნათელა მას ღირსია დაარტყი საზიზღარი ეგა ისე 13 წლამდე ადამიანებთან კონტაქტი არ მქონდა. მე შემდეგ ვიღაცამ ჩემი ოთახის გასაღები პოვა და გამოვედი რა მეც კონტაქტზე. გუშინ ბოს სიყვარული ავიხსენი. მეგონა თუ ფას დააკლებდა რა. ესე იგი ცოლი არ მომყავს, არ მინდა ჩემნაირები გამრავდნენ. წარმოიდგინეთ 20-30 ჩემნაირები. რა ვიცი, მე მგონი ეს ასილარ წეი გადაწავით და დარჩები უცოლოდ, შენ ასე თუ გაგრძელებ. აა, კარგია. ეს კრიტიკაც არის? კრიტიკაც არის. ეს კრიტიკა აღარ არის, ჩემო. ეს უკვე სხვა რაღაცა, ახალი დონე. ნათელამას მიდი. მიდი ნათელამას. მიდი ნათელამას. ასი ვარი შენია. აა, გავაგრძელო. კი. 3 2 1 დებილი ხო ვარ, მაგრამ თან უცნაური დებილი ვარ რა. რუსეთის დედაქალაქი რომ მოსკოვია, ეგ არ ვიცი და ანტანას და მოცოდე ანტიგუა და ბარბუდას რომ იგი სტან ჯონზია, ეგ ვიცი რა. ესე იგი, ბავშვობიდანვე უცნაური ვიყავი რა. სხვებს რო ეკითხებოდნენ რა გინდა გამოხვიდეო, ყველა პრეზიდენტს ამბობდა, მე კი მინდოდა ლიტვის საგარეო საქმეთა მინისტრი ყოფილიყავი. ისე ძალიან მინდოდა დოლარი 3.28 იყო, მაგარი ხუმრობა მქონდა მოფიქრებული. სამედიცინო უნივერსიტეტი ჩავაბარე, მაგრამ მივხვდი რომ რაღაც სხვა მინდოდა, რადგან ჩემი ერთი გაკეთებული ოპერაციის შემდეგ კიდევ საქართველოს დააკლა ერთი კარგი ექიმი რა, საწყალი. ხო, მე მაჩვების გაწვრთნა დავიწყე რა და მომივარდნენ ეს მაჩვების უფლებების დამცველები, რასაკეთებო მაჩვების სახე გინდა რომ შეცვალოო და ძაღლებს გინდა რომ დაამგვანოს, მე ჯოხებით წევეს. ისო 56-ე წამი ნიკოლოზ გაეღიმა ჩვენები. ან აეტირა, ვერ გავიგე. რაღაც სახი აქ ისეთი. ხო, საცოდაობა იყო ეგეთ სახი არის თუ რაღაც. შეეცოდა მაჩვები. 200 ლარი გაქვს. დაფიქრებაც გმართებს, იმიტომ რომ 56-ე წამი იყო, თუმცა ღილაკი არის, ჯერ არ გამოუყენებიათ, მაგრამ ნუ იმის უფლებაც აქვს რომ არ გამოიყენოთ. ადი, ხე, კარგად ისწავლე რა გაქვს და მე მოდი. დავახავ. ანუ ჩამოყალიბდით რომ 200 ლარს ავიღებ და შევწვით. ო, იერა ნაცნობა გამუტარე და შენერ კარგად გაჩერდა. გავაგოთ და გადავწერ. გავაგოთ, გავაგოთ, გავაგოთ და გადავწერ. საფულეს 200 მოცემა. რატო გაქვს ციცილოული საფულე? ულამაზე. ეს წაგაუტარია, წაგაუტარი, წაგაუტარი. და როგორც უკვე მოგახსენეთ, 17-18-ში გვაქვს კომედი შოუ ზამაშოუ და კერის უგნის კონცერტები და თქვენთვის სრულ ადამიანთან ერთად გვეძებთ. ძალიან კარგი, აპლოდისმენტები გავაცილოთ. მადლობა. აპლოდისმენტები. აი, ხედავთ, ხაში. ძალიან კარგი გადაცემაა და ჩემო მოფიქრებულმა პერსონაჟმა ასე თუ ისე გაამართლა. დიდი მადლობა ყველა. აი, ასე შვენიერი დასაწყისია, შვენიერი დასაწყისია პირველი მონაწილე. 200 ლარი და ბილეთებიც გაფრინდა. ეხლა ვნახოთ მეორე მონაწილე რას იზავს აქ. ეს არის დავით ოდიშარი, აპლოდისმენტები. სალამი დავით, სალამი. გამარჯობათ. ესე იგი, ზაურს არ ახდა, არავი ყველა დავითთან არის მოსული. ოდიშარია, მე მყავს მეგობარი ოდიშარია და სულ ესე ხუმრობა შარია ეს ბიჭი. ბატონო დავით, თქვენ ძანდებით ფოთიდან. აი ეს ხუმრობა. ფოთიშადან. ფოთი. მალთაყვასთან ცხოვრობ, მალ არა, ოსტროვში. სად? ოსტროვი. ოძულისუბანში ასე. აა, ოსტროვი. სადა? ვითხარ დაკავებული სტუდენტი ხარ ხო რა? სტუდენტი. სად სწავლობ? კავკასიის უნივერსიტეტში სწავლობ, იურიდიულს. ძალიან კარგი. სწავლის გარდა რამეს ხომ არ აქვს? ყველაფერი სამერულო არის. ახლა ამ რო ვერ მოიგოს, ახლა რო არ დამიჭიროს ის. შარია თქო გეუნები. ის არის მე სამედიცინო იმაზე და. ანუ რა მაინტერესებს, ვიცი, აი ხა სწავლობ ხო სტუდენტი ხარ, რატო გადაწყვეტე რომ ახლა იუმორი არის შენი საქმე, სადღაც რომელი მეცადინეობის დროს მიხარ.
არა, მასაკავს თამაშობდი ადრე და ძალიან ავი გადაწყვეტა რა. თამაშია საკა. ანუ კარგ ხუმრობებს უნდა ველოდოთ დღეს შენგან მეუბნები. სხვათაშორის ნებისმიერ პროფესიას ჭირდება კარგი იუმორი, როცა აქ ადამიანს ბატონი ბზანდებით. თავად აზნაურო. აზნაურები ბართვა ის. თავად აზნაურო. თავად აზნაურო. საყვარელი პოლიტიკოსი ნიკა მელია, ერთმანეთი გააქვთ. როგორც ეს არც ისი და რომელ ცხოველთა ფრიბრებთან გაიგივებდი თქვენ თავ ზაღლი? ნუ კითხვა აღარც უნდა დასვა, რატო? რატო? არ უნდა დასვა თქო. ზაღლია? ძალიან კარგი პასუხი აქვს, 1 კილო ოქრო რომ გქონდეთ, რასიზამდით გამიხარდებოდა თქვენ გაიხალხო. აი კაცო. ძალიან კარგად არის გადაწყვეტილი, ხო, იქ ჩამოუტეხავდი 900 გრამს, მიცემდი მეზობელს. რაღაცნაირი პასუხი. 90 გრამი მეზობელს აიქნებოდა. 10 წავიღებდი ნათლობაში, ტარაჩეს დავადიდები. შენთვის ნათლობა რა პირეულითება. კარგი. სხვას კი არ მოაფიქრდებოდა ეგეთი კომენტარი ახლა. კარგი, წარმატებები უსურვოთ დავითს და შეგვიძლია დავიწყოთ. იმედია ძალიან კარგი ხუმრობები გაქვთ. ფოთელები სხვათაშორის მომწონს. Ну, карги юморист визуалურად. ფოთლები მომწონს მეთქი იუმორის ამბავშია. ამის დაგული რაც რანაირად ლაპარაკ ფოთლები. ისედაც რომ მომწონდეს ამბავ. ისე ისეთი. ყوار დაგავიწყდა რაც უნდა გითქვა. დავიწყოთ მაშინ. არა, აბა წარმატებები. შესავალს გავაკეთე, ხო ჯერ? გამოუშვი და მითხარი როდის შავთ. აი. ფრაზები რომელიც არ უნდა უთხრას მორგის მორიგე მიცვალებულებს. ჩავთო. ჩავთოთ. ხმარ გავიგვახა თქვენი? რა გინაღლებად იხალ წამოწოლები მე ვიკითხოთ ორე. თქვენი ხმა არ მესის თბილისი? ახლა გუჩაგა. ნიკოლოზ გა. გელები, გელები, გელები. ანდა რო თქვი, თქვენი ხმა არ მესის მეთქი რო რაზია, რომელ მორგზია საუბარი და თბილისი. ფიქრო, მომყევი იქე დასავლეთიდან, მოდი. კარგია, ძაკა ხუბრობა იყო 50 ლარი. შენია ვაგძელებ. ამას არ ვიძლებ. შავი, სამი, სუშავი გქოს ესეთი. არა, ამის მერე სხვაიც ექნება, ვიცი. 3, 2, 1. ახლავს დუჩაგრავთ. ჰე, დღეს მინისტრი მოდის და თავი არ მოჭვას იცოდეთ. ასე ზამთ. ფრაზები რომელიც არ უნდა თქვა გასვენებაში. ლედნიქში არაყი მიდევს და არ ამოიღოთ რა ვაციებ. ჰე, გავასვენოთ ახლა შეუკარით ღვედი. ხამე დაჩენის პონტი არის აქ. თელ დღე შუქი რატო გაქვს ანთებული არ წერს? ჭიშკაში ჭიშკარი ღია იყო და მოხური რა. აუ ძალიან დაცხადა ლენინს ახადეთ რა კრიშა. აღდგომის პირველში მაინც მოგდარი იყო, 60-ში მოხდებოდა. გადავიდა სარტულებზე. გუშინ მთელი დღე ვიდეოზე გადავიღე და მთელი ღამე მთელ დღეს უყურებდი. გამოსი ბალერინაში. რაღაცნაირი. ძალიან ძალიან ჩახლათული ის იყო რა და ძმა. რა მაგარია. კარგი ხუმრობები, მე მომწონს ძალიან. 100 ლარი შენია. ამას იზამზე რამე გამეცი. გავაგზავნოთ. ის არ მოგეწონათ ეს ხუმრობა? ახლა გადაჭარბო. ხომარ მე 100 იზამზე სხვა რაღაც გამოვა. ესე უპატუცებულობა გადაცემ. მზად ხართ? გაერთეთ, ხო, გაერთეთ თქვენი რა მიდის. სარტულეს ვაგზელებ, ხო? დიახ, დიახ. ხო. 3, 2, 1. გამოსილ ბარელინა შეუძლია მობილურ ჯიბიდან ამოღებლად უპასუხოს. პახმელიაზე ნიკოლას აჭოს ხელები უკანკალებდა და ორკესტრა მოცარტის რემიქსი დაუკრა. ებრაელმა ბავშვა გემს ვერ მიუსწრო და 2 საათი წყალზეც მიზდევდა. მორგის თანამშრომელს არ უყვას, როცა მიზნით თუ გალაპარაკობდა. ნიკოლოზ გაგეგიმან. გაგეგიმან ნიკოლოზ, გაგეგიმან. 200 ლარი უკვე ძალიან მარტივად დავედით 200 ლარი. შვენიერი და გოხტა. გავაგზელოთ? დიახ. 200 ლარი შენი ახალი წელიწადის მომდის. არ არის ცოტა მაგარია. 1000 ჯობია. ჰა? 1000 ჯობია. ახალი წელთან ერთად 200 არა ცოტა. ხო, იყოს 17 აგვისტო. უკეთესია 1000 ლარი. ანუ, წვეთ, ხო? არა, ვაგზელებ. რატო გადაუწყვეტ? აგზელებს კაცო. 3 2 1. ბორგის თანამშრომელს არ უყვარს, როცა მიზურს უკვე ლაპარაკობენ. ბლა! უი, მქონია დრო კიდე კაცო. პარალელურ სამყაროში ნიკარაბიძეს აქეთ ნათლავენ. თოჯინების თეატრის მსახიობი მიშულს მკვტარიკადით სამითვე ატყუებდა. აუ რატო? რატო? თეატრს რამდენი ხანი აწუერდა?
თვითონთია აუ და ბავშვს რა უხარია რომ კატაყავს და 3 თვე არ ცუნი აწუხებს არა არ იმჩნევს ბავში აუ რა ცუდი ხუმრობა ცუდი კი არა კარგი ხუმრობა იმას უკეთებს ხელებს რა დათამაშებს კარგია 400 ლარი შენია ბოროტი ხუმრობა იყო 400 ლარი შენია და არა არ მოიწბოთ შეკითხვა თავარი შეკითხვა ვითამაშოთ 1000 ლარზე სასწაული უნდა ქნა ეხლა შეგენაცვალე აბა ეხლა კარგი 1000 ლარზე ვითამაშოთ წარმატებები ხო გადახედე მოიძადე გადაწყვი ახლა კაი კაი ხუმრობები 700-იანი 800-იანი 900-იანი და ბოლოს 1000-იანი და გათვალე გათვალე აბა რა ხდება დავიწყოთ აბა გავამხნევოთ აპლოდისმენტები 1000 ლარზე ვთამაშობთ 3 2 1 ჭალადიდის სკოლის გეოგრაფიის მასწავლებელს ისეთი ძველი გლობუსი აქვს სამ სპილოზე დგას. ამასინათ ბასენში შოკოლადით ხელში ჩავარდი და ხალხში პანიკა გამოიწვია. მარია შარაპოვამ პატაჩის როს არ დაიკვნესა და კაპილარი გაუსკდა. ზებრაზოლებში არავე ფიქრობს რომ ერთ-ერთი შავი კამარია. გადავიდეთ მინიატურებზე. მინიატურა ცალხედა დირიჟორ. პამ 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 პარაბამ პამ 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 პარაბამ პამ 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 პარაბა პამ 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 მინიატურა ქართული მშვილდოსანი მინიატურა მოხერხებული სალამურისტი. მინიატურა 1 მეტრზე მორბენალი. ვა, მოიგე! ვა, მაგარია! მინიატურა ლოსი ჯარში. სორდით. სმენა. თავისუფლო. იყო. იკავებდა და 59 წამზე გაეღიმა. გილოცა 1000 ლარი შენია. თან 10 წამი ჩქონდა, ხო? ხო დავაჭირეთ. არა, არ დაგჭირდა. ნუ, ძალიან კარგი. გილოცავ ჩემო კარგო, 1000 ლარი შენია. გადავრჩით მაგრად, იკავებდა, მაგრამ ბოლოს მაინც გაგეცინა. ასე, არა, საერთო ჯამში ძალიან კარგი ხუმრობები ჰქონდა. კარგი ხუმრობები იყო ალბათ, ნუ ეკუთრება. ყოველ შემთხვევაში, თუმცა ალბათ უფრო უკეთესი შეიძლება. ბოლოს ოდენა ხო, ნუ არაფერი. ლოსე სულმეცილება. ლოსი არის შენი სუსტი წერტილი. ლოსი. ფაქტი ერთია, ადამიანს გაეცინა, კი არა და გაგაცინა და გააღეთ ახლა ტიკეტები და ბილეთები და ფული. ბატაშორის ჩვენ საახალწლო აქცია გვაქვს. აბა, თუ მოიგებ 1000 ლარს 500 ტოვებ. ჩვენთან. ჩვენთან. რა კარგი აქცია, საჩვენო. აი ხედავ გამოგცადე ხო 100 წელი და 10 თვალი თვალი 10 საკმარისია ყური ბევრი ჭირდება გამოიდი 100 თვალი ჩვენში და 18-ში გვაქვს კონცერტები და შეგვიძლია გვესტუმროთ დიდი მადლობა აღმოჩნდა მოვიგე 1000 ლარი დიდ მადლობა თქვი და აცინა მოიგე და ყველა გამოსულს უსურვო წარმატებას ეს კარგი, დავითი კარგი ბიჭია, ესეთი მიმორი მიყარს. კარგი ბიჭი, კარგი ხუმრობები ჰქონდა და კარგადაც ამბობდა სხვათა შორის. კი, ნიჭიერი კაცია ძალიან. კარგი, ანუ 200 იყო, ეხა 1000 ლარი გაფრინდა. გავაგზავნოთ, აბა ნახოთ რა ხდება. შემდეგი მონაწილე. ლევან მიქაძე, აპლოდისმენტები. გამარჯობა. გამარჯობა, ხუმრობა. გამარჯობა. სადა გამისაუბრებით, თუ როგორ არის ეს? როგორ ძანდებით? როგორ არა? აა, შუდობ. თქვენ როგორ გირჩევნიათ ბატონო ლევან? გაგესაუბროთ თუ როგორ არა, როგორ აქვს ჩვენ? როგორ გგენებოთ რა? რა ვიცი, რომ მოშინაურეთ ცოტა, მე ამას ვფლი, იმიტომ რომ ადამიანი როცა პირველად დგას ზოგადად კამერების წინ, ხალხის წინ რაღაცები, რომ მოშინაურდეს რა, მე თქვენ რო იგზნოთ კარგად თავს. მე საერთოდ წამოვწვევი თუ გეთ მაგით შეჭა. მე გამესაუბროთ, კი ბატონო, შეკითხები თუ როგორ ახართ რა შევი? რავი, როგორც გორელ ხალხს შეეფერება, ისე ვარ. გორი დახარ გიწერიათ აქ. ნახტება გორში ხო არის ყველაფერი? თოვდა ბარდნი და. ხო. არაფერი შეა და ნახვი არ მეტარაში.
ღვინო დადგა უკვე ღვინო არის. ნუ კი, კარგი ღვინოა. ქართლის ღვინოებს ძალიან პატივსებს ხათაშორის ძალიან. თავკვერი, ხიდისთავის თავკვერი განსაკუთრებით. ხიდისთავი. ხო, რა ვიცი, ატენურის გორის განსაკუთრებით ხიდისთავის თავკვერი. ფუნდამენტი ჩინებული და რა ვიცი. ხიდისთავის თავკვერი. ხიდისთავის თავკვერი კი ბატონო, ხიდისთავის თავკვერი. ეგ არის რა. რა რითი ხართ მოსული დღეს, ანუ ანეკდოტები გაქვთ თქვენი ხუმრობა გაქვთ ამბები ისტორიები არ უნდა არავითარი დაწერა არავითარი ამოკრეფა რასაც შევძლებ ვიცი და მოყვებიო რა ძალიან კარგი თქვენ ვინ გეკითხებათ ვაფშე ბატონო ჩემი ანკეტაც არის თუ კიდე კითხე ხო და მაგას ვკითხულობ თაბა რა პოლიტიკა არ მოგცო ცოტა შევცვლით რაღაც რაღაცეებს საქართველოსიო და თუ მოგეცემათ ამის საშუალება, რა ვიცი, მედია სასიკეთო შეცვლით რამეს. რა თქმა უნდა. არ მუშაობთ ესე იგი? აბსოლუტურად უმუშევარ იგი. აი. ვერ დაგვემართა კაი ამბავი, მაგრამ იმედია ძალიან სასიამოვნო სასაცილო ისტორია გექნებათ, რომელთაც თქვენ უმუშევრობა ცოტა ბესტებით რომ გავაკეთოთ. შესავალი კი არა, გამოსავალი ყველაფერი გვაქვს ჩვენ. ეს შესავალი. ნუ ერთად გვესწავლობდი, ეხლას შეგნებულად არ დავასახელებ იმ ადგილს. ეხლას დამდებენ ჩასაკულად. მასტერმა მთხოვა რომ ბებია გარდამეცვალაო და მომეხმარეო. მე უთხარი ეხლა ქორწილი შეიძლება კაც გაიქცე, მაგრამ ხინში ხო ვერ გაიქცევი. ეს ხინში კი არა, წუხარებაში ხო ვერ გაიქცევი, აბათი. წავედით მივეხმარე რამე რომე და თურმე ეხლა ჩემთვის გაუგებარიყო ორსართულიანი სახლია. ო და ჩორნიბოლი არა აქვს რა. დაბლიდან გვაწვიან გძელ გარანულ ფიცრებს, რომ დავალაგო თამ კოჭებზე და შეიცვლოს მაგიდას. რამდენიანი ფიცრებია უკაცრავად მე რაღაცა. ნამდვილად ეგრე იყო. იატაკის ფიცარი 4-იანია თუ 5-იანია? რა ნიშნულია მაგას? 5-იანი ჯოლი როკას იტანს მე. ო და მე ხლა ავედი და ჩორნიბოლი არ აქვს დაბლა თხელისაა გაკრული ფანერკა. ჩართება და ო და ავედი და ეხლა შვაში მოვიქეცი და გძელი ფიცარი მომოწოდეს ფანჯრიდან. მე ვქვი ახლა ამას ფეხი დავდგე ამ თხელ ფანერგაზე, მაგრამ ვაი მაგრამ ჩავარდა ბატონო ეს. მაგრამ ვაი მაგრამ. ვაგზელები, ვაგზელები. მოგილოცოთ 50 ლარჯები. არა, გავაგზელოთ. გავაგზელოთ. მო ჩართო ხო ეგრევე? 3 2 1 ჩავარდა ბატონო და საწავედი არ ეკითხავთ. საცა მისვალებულია სწორა იქამდე ჩავარდა. დავეცი ამგუბოს ბატონო გადატრიალ დესკობო ვეღაც ქალმა იწივლა მიწაიძრავ მეტი ვერაფერი მოტვინეს გავარდე ეს ხალხი ქუჩაში მისვალებული ვეღაცა ჩაუვარდა მუხლებში ო და წამოვდექი და რაკენი შეუპატრონე 40-მდე ხალხს ვეღარ ვაგროებ მასტერმა მითხრა მარა მოსაკლავად დამდევენ დღესაც და რა ვი რა გითხრათ რა ვიცი დრო დამჭა კიდე რა თქმა უნდა დრო არის აი, რა იცი, ნაკვეს უშუალობაზე გიეცი, რა. აი, ასე მოსაკლავად დამდევენ ნახდათ არა. მოდი გაგატა რაცლარს არ მოგისწრო რა კანა. ასე ლარი გაქვთ? გავაგზელოთ? არის ისტორიები. აი, ისე მოუყვები შეიძლება? არ გავაგზელოთ, ისე მოუყვები ზოგიერთ რაღაცას. დავამთავრე, დავხვდი. ბევრი გაქვთ ისე მოსაკლავად მაინტერესებს. რაღაცები არის. აი, ამაზე სასაცილო არ არისო ისე ვო. ორი არა, ოლიგარქი უყურებს თავის სურათს და უცბად სურათი ამეთყელდა. ისე ვო, ჩვენ ცხოვრებაში რაღაც შეიცვლებო, ბატონო ბიზნესიო, რაიო და მე დავამთავრე ესე. მე ვხდი კი. ვილ არ გაგექსესავზომისკენ ხელი თუ არა. რა ხდებაო და მე ჩაომიღებენ და შენ ჩამოკიდებენ. რავიცი. რავიცი. არაფერი მაგას არ უნდა. რავიცი. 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 იმედები აქვს, დავიღო. საფული აქვს, დავიღო. ძალიან დადებითია და ძალიან. პოლიტიკოსი საყვარელი დავით ფოტა. როგორ არის? ეს არის. მაგრამ ეს დამაგანდებს საფული იყო. კი ბატონო. საფული გაჩერდა. ესე თქვენია. გრაცია, სენიორ, გრაცია. აა, უბრალოდ მოყავა მრავალჯერად საფული არ არის. ესე ჩემში და თრავეში რა გვაქვს თუ იცი ჩვენ? ვიცი, ვიცი. რა? კონცეფტი. ის კონცეფტი. ვიცი, საკონცეფტო კონცეფტი. დაგეთ მოგეთოთ. ვიცი, რომ ტელესფორმა სხვაებს ეხმარებ და ახლა საკუთარ ოჯახებსაც ხოლმე და ახლა ოჯახები და საკუთარ ოჯახებს. მოდი შეგიძლიათ გესტუმროთ კონცეფტზე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ეს არ დაგჭეთ? არა. ვენია და კარგად წარმოგდებით. გორე გორელები მოგვიკითხეთ. კი, გასაკუთრებით გიას მოგიკითხოთ. აუ, ატენელაუას. აიქარეთ. ეცოცხლეთ. აბა, ძველები გავაციო. აბა, გაიგზავნოთ.
კარგი გადაცემა, მხიარული გადაცემა, დასაზრახისი არაფერი არ არის. ხალხი ფულს იგებს, მაყოფილია. მადლობელი ვარ რუსთავიო. ესეთი პოზიტიური ადამიანია ჩვენთან. ეს დავით ბაქრაძე. მოკლედ ჯერჯერობით ჯერჯერობით კარგად მივდივარ. ასილარი, 1000 ლარი და 200 ლარი წაგებული ჯერ არ ყავს. არ ყავს წაგებული. ო ნეტა ესე გაგძელდეს, ნახოთ ერთი. მეტყვი ანკეტაზე მანამდე გვითხრა. შემდეგი მონაწილე. იონა ღურჯი, აპლოდისმენტები. გამარჯობა. გორი უცნაური სახელი და უცნაური გვარია. გვარი იმდენად არა სახელი. იონა. რამდენი ხანია რაცხა? პირველად გავიდა. 19. მეტყვი რა ესე გიწერე 19 წელია რაც ვარ. ხედავ ასე. ფოთიდანა, ფოთიშანან არის. ოსტროვზე ცხოვრობ შენს? არა, ნაბადაში. ერთად ჩამოხოდით თქვენ და დღეს ერთი კონკურსანტი რომ იყო. არა. დაგედოთ ერთი 20-ი ლარი ერთად წამოხოდით. აი, ერთიანობა გაგლიათ. სტუდენტი სასწავლობთ. გპ-ში. გპ-ში სამი გაუნაცდა თვალები. საქართველოს შესაძლებელი აფერი არა, საყვარელი პოლიტიკოსი არა, საძულელი საქმე რომ კონგოების დათვრა, ნუ კონგოსთან რაღაცა უნდა იყოს პოტთან დაკავშირებული აუცილებლად. კი. ისეთი პასუხები გაქვთ რომ მანსანკანის ჩემპიონატში ხომ არიდოთ მონაწილეობას? ის ხო იცი, თუ სად იყო ის ხურობა? იმხელა კოგო იყო. ჩუსტივეს როლეს, იმო იმხელა კოგო იყო, შეიცვალ. ჩუსტივეს როლეს, იმხელა იყო. რომელ გუნდში ასპარეზობთ? რა ქვია თქვენს გუნდში? შენებლები. შენებლები. აა, თბილისში სწავლობთ თქვენ? აა, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. სამშენებლოზე სწავლობთ თბილისში და შენებლები. გასაგებია. რა ვიცი, დავიწყოთ, შეგვიძლია. შეგვიძლია დავიწყოთ. იმედია? მე ვიფიქრე ქუთაისაც ხომ აქვს ტექნიკური უნივერსიტეტის. კი. ქუთაისის ხომ არსებობს. როგორი გადრო? ფოთი მაინც ახლოს არის ქუთაისთან. დაივიწყე ყველაფერი, წარმატებებს გისურვებ. დაივიწყე ყველაფერი. შესავალი თუ ჩართო პირდაპირ. ერთი წუთით. წარმოგიდგენთ ახალი კამასუტრას პოზები. დახატული გაქვთ? წარმოგვიგვანახებთ რეალურად. მოიცა, კაც მოუსმინე რა სიზა. წარმოგიდგენთ? წარმოგიდგენთ ახალ კამასუტრის პოზებს, ვაცად. თან არც არავის შემოუყარია მარტოა. მანდავარ მე. აცავარ. სუტრეში ჩვენ. ბაჩემშინდი მე, წყობდები გაიწიე. ბაშის დამეხმარება გიორგი ვარდასარი. სან დავიღუპე. დავიღა. 3 2 და საინტერესოა. 3 ნაბიჯი გადადგა უკან. 3 2 და რო გარბიხა. ძალიან შეგეშინდა. ძალიან დიდი ბოდიში ცოტა მოვაგორებ დეკორაციას. ჩამოდი ხა ძირს. არა, всё, აი გასორდა ყველაფერი. აა, ზადვართ. აბა წავიდა პოზები. 3 აა 2 აა 1. პოზა ყვითელი ავტობუსი. ფეხზად გახართ ორივე. ოზა ინტერნეტ კაფული. პროცესის დროს 10 კაცი თავზე გადგებათ და გიყურებთ. ოზა უბილეთო მგზავრი. ის გარბის თქვენ მისდევთ. იუმორინას პოზა. ერთ პოზას ატრიალებთ ყოველ დღე. ოზა. აა, კარგი იყო. მე ინტერნეტ კაფულიც მომეწონა, კარგი. რაღაც არის იდეა ამაში, ისე. კი, კარგია. 50 ლარი გაქვს. 50 ლარი გაქვს. გავაგზავნოთ. 3 2 1 პოზა ვარკეთილის მეორე მიკრო. პარტნიორი სადღაც შორს იმალება და თქვენ ცდილობთ მოძებნოთ სადაა. პოზა შალვა რამიშვილი. პარტნიორი თანახმა არ არის, თქვენ თანახმა ხართ. პოზა ორმაგის სიამოვნება. პროცესის დროს ტელევიზორი გაქვთ ჩართული და ჯარისკაცის მამას უყურებთ. რატო? პოზა ტორპედოს ფეხბურთელი. მალევე იღლებით და მეგობარი გცვლით. ოზა გენადი ლაპარტყავა, სექსი გენადი ლაპარტყავასთან. ოზა თეატრალური. პროცეს რომ მორჩებით, ბავშვები მოდიან თქვენთან და ყვავილებს ჩუქნიან. ოზა პუბლიკანტური. პროცესი მიდის რუსთაველის მეტროსთან. ოზა ნიჭიერული. პროცესის დროს გიყურებენ ნიკა გვარამია, რუსკა მაყაშვილი და ზაა ლუდუმაშვილი. ოზა გირჩული. ტანსაცმელი გახდილი გაქვთ, მაგრამ მოულოდნელად ტანსაცმელს იცვეთ და პარტნიორს ისეტოვებთ. კარგი მიგინა რა მომა. იგი არის ძალიან კარგი. 100 ლარი შენია, თუმცა 54 წამი იყო, ეს არ შემიძლია არ აღნიშნო. გავაგზავნე. გავაგზავნე, ძალიან კარგი. ეს მარტო ამით შემოიფარგლები თუ გაქვთ კიდევ გადახვალ სხვა იმას. თუ პოზებია სულ, ბევრ პოზას ვისწავლეთ ანუ დღეს. კი. რა მარტო გავიწე. 3 2 1. პოზა 1903 წელი, ორივეს გაცვიათ. პოზა მუსიკალური. პროცესს ამხნევებს ბენდი დავით ფორჩხიძის ხელმძღვანელობით.
ცნობილი ადამიანების სკაიპები. ჯემალ ბაღაშვილი, ჯემალ ბაღაშვილი, ტირე, ნინაკა გელაშვილი, ტირე, ვლად არამოვი, ტირე, პაროდიის თეატრი. ქეთი მერკვილაძე, გაუქმებულია, გაუქმებულია. ფეხბურთელი უჩა ლობჟანიძე, ოქრიაშვილი 77. ზურა ბადაჭკორია, ხან ზურა 1971, ხან ზური კორვარვარვა, ხან ზურაბი, ტირე 15. პატა ბურჭულაძე, ჯერ ბურჭულაძე 1973 იყო, მერე ბურჭულაძე, მერე ბურჭ, მერე ბუ, მერე ბუ და მერე დუტას ხიტლაძე, დუტას ხიტლაძე სკაიპი ისა, ყველა სკაიპში რო არის და ყოველთვის მწვანე დრო ანათებს. სოსო ჯაჭვლიანი, სკაიპია სკაიპი. თარხან მოურავი სკაიპი, როგორ ხარ? ხოლო ირმაინაშვილი სკაიპი, კარგად, შენ როგორ ახარ? ვუდი ალენი სკაიპი, როგორ ხარ? ნუ ახლა თქვენ ახლა იყვით თარხანა სკაიპიაო, მაგრამ ბაბუამისია და ხშირად სარგებლობთ. რეპერი მასტერი სკაიპი, მასტერი ლასტები, ჯონტები, კასპერი რასელი. რატომ გამირვიხარ? რატომ მომწონდი? მოგეთ, მე მეგონა გაგეგინებოდათ, მართლა მეგონა, იმიტომ მე ბევრი ვიცი, მე ძალიან გისმენთ, ჟიური გისმენთ. რა არის ეს ჩემი აზრით პირველი ნაწილი იმდენად კარგი იყო, რომ მეორე ვერ მოახთინა. ჩემზე ისეთი შტაბეჭდილება ალბათ. იგივე შტაბეჭდილება. თუმცა არ ვთვლი რომ ეს სასაცილო არისო, უბრალოდ არასწორად იყო განაწილებული. ჩემი აზრით პირველი ნაწილი უფრო ის იყო ძლიერი ვიდრე სკაიპები, ნუ სხვადასხვა ადამიანების. შეგეძლო სკაიპებით დაგეწყო, მაგრამ არ ყოფილიყო ამდენი თუნდაც კამას უწვას და სკაიპით. ცოტა ვატყობ რომ ფიქრობ რეალურად და რაღაცა სხვადასხვა ხო მე კამას უწვას კი. გეფიქრა სხვადასხვა პატარა აი იგივე თემებზე რა და რაღაც ბოლო ძლიერი უფრო შემდეგისთვის შემოგეტოვებინა რა. მაგრამ საერთო ჯამში უცნაურია, ნუ წააგე სამწუხაროდ, მაგრამ ცუდი გამოსვლა არ ქონია, ძალიან კარგი გამოსვლა ქონდა, რასაც გეტყვი რა. და ერთ თემაზე აგებული, ნუ რაღაცები გადანაწილება უნდა და შენს ფურცელში რაღაცების მეტი არაფერი რა და რაღაცების ამბობთ. სამწუხაროდ თანხა ვერ მოიგე, მაგრამ უსაჩუქროდ არ დაგწოვებს ნიკოლოზ ჩენი კონცერტის ბილეთები მითხა გადმოგცეთ. ძალიან კაი გადაცემა. პირველად ვარ ამ შოუში, ძალიან ნასიავონები და კლაპაფული გავდივარ. მოგება დაწაგებას არანაირ მნიშვნელობა არ ქონდა. თავარია გამოვედი და ვითამაშე, ვიხუმრე იმას. აი, მოხდა ისე რომ ხოლმე რა. აი, კარგი ძალიან კარგი ბიჭია და უბრალოდ მეგონა უფრო მეცველოდებოდი პირველი ისეთი იყო, ანუ იქიდან დაიწყო რომ ხო მზარდი უნდა იყოს. განვითარებას ველოდებოდი. ხო, ძლიერს არ არა უშავს, ნუ სამჯერ გავაღეთ სისილოვნის სეიფი და მეოთხე თუ ვერ გავაღეთ და ერთი ორი სიტყვი ჩვენს ერთგულ მეგობარზე, ყველაზე სამართლიან კომპანიაზე. მაშინ ასე პირველი სესხი უპროცენტოა, მეგობრებო, რა თანხასაც აიღებთ, იმ თანხას დააბრუნებთ. მეორე სესხზე, გამოტანის შემთხვევაში, იმდენი დღის საკომისიოს გადავიხდით, რამდენი დღეც მოвихმარეთ. ასევე თვის ბოლოს სურვილის ამებ შეგვიძლია გადავავადოთ. ასევე გადმოუწეროთ ტელეფონში აპლიკაცია და იქიდან ვაკონტროლოთ ჩვენი ონლაინ სესხე. ესეთი მაგარი მეგობარი გვყავს. გადავიდეთ დღეისათვის ბოლო მონაწილეზე. ეს არის აჩიკო გვალი, აპლოდისმენტები. გამარჯობა. გამარჯობა. გიწერეთ, მაგრამ აჩიკო 70-ის დანდებით? ხო. ხედავთ? საერთოდ არ გეტყობათ. პირველი ივნის გავხდები. ბატონო, პირველი ივნის გავხდები 70-ში. ძალიან კარგი. არ გეტყობათ, ბატონო. არ გეტყობათ, ისე შემოხედი, შემოირბინეთ. ძალიან კარგად გამოიყურებით. აი, სპორტში 60-ი როგორ გეთქვათ, ვერ შეგედავებოდით, რას ქვია 60-ი სახარო? 57-იანი. ა 1900 ალბათ ხო? აბა 1800 ხომ რა პაპა? აი თქვენ ფოთიდან ხო არ ახართ, რაღაც გვარი ისე მთავრდება? მარძულელი ვარ. არც ეგ არის შორს. მაგრამ ახლა თბილისში ცხოვრობთ. დიახ. უმაღლესი განათლებით ზანდებით ისტორიკოსი. ხომ არ გნებათ საყვარელი პოლიტიკოსი რო ახსენეთ, ერთ-ერთ გამოსვლას ეწყინა რო არ ვახსენეთ. თქვენს ანკეტაში არის შევსებული საყვარელი პოლიტიკოსი ზვიადი გამსახურდია. გამოვაცხადოთ. რომელიც ხოველთან ფრინველთან გაიგივებდი თქვენთან, ზაღლი, კატა და ტრედი. ზაღლი, კატა, კაი, მაგრამ ტრედი ალბათ ისახართ, შვიდი ადამიანი ხართ რაღაც.
ყოველ შემთხვევაში ასეთ შთაბეჭდილებას სწავებთ, რომ არა დაუფრინა. ანუ შვიდობისთან. არა დაუფრინა. შვიდობისთან. ხო, შვიდობა გიყვართ. ძალიან კარგი. ხო, ეს ზაღლი და გატარადო ერთმანეთს რომ დაძლევთ. ხან ზაღლი ხარ, ხან გატარ. ხან თქვენ მიზდებთ, ხან მოგზდებით. კი, ეგრეა. სავარაუდოდ. კარგით. მადლობა კიდევ ერთხელ რომ მომგზავნით ჩვენთან და რა მოგვიმზადეთ აბა დღეს. რა შეგიძლიათ მოგვიმზადოთ. რა და თქვენ ხართ ნიგა იბოლიდოს დიდი მოყვარული. კი ბატონო. ძალიან მიყვარს ჩემი უსაყვარლესი კომიკოსი სახიობი. არის ქართლოს კასრაძეზე და თეგისანდაძეზე და სიტყვა. კი ბატონო, ძალიან საუკეთესო ქართველები და საუკეთესო იუმორისტები და რა ვიცი. თეგისანდაძე და მე მეუბრობდი სწორაშორს. დავიწყოთ, დავიწყოთ. დავიწყოთ, არა, მაშინ იბოლიდეს და დავით გამრეგელზე. გეტყვით, იბოლიდემ როგორ მოპარა ღომი იმას. დავით გამრეგელს სუფრიდა. ანუ მაგას მოყვებით. არა, არ ჩართო. ამას მოყვებ. ისე მოყვებ და ჩართოთ მე რა. თუ გინდათ ჩართოთ, რა ვიცი, ახლა ამას. არა, ეს თქვენი გადასაწყვეტია. არა, ეს თქვენ უნდა გადაწყვიტოთ რა ისტორიას მოყვებით. ისე ისე შეგიძლიათ მოყვეთ ეგ მესმის, მაგრამ მე ისე მოყვები მას. ისე მოიყვებით. იბოლიდე და ეს სუფრაზე შედან. ის მიყვება. მირა. იბოლიდე. ხო. იბოლიდე ფიქია. იყვენ ჩვენთან ჩამოს მარტვის იყვი კონცერტი ჩაატარეს. მან იყო დავით გამრეკელი, იბოლიდე ფიქია, მედი ამირანაშვილი. და ესენი იყვნენ. კონცერტი ქონდა, რომ დამთავრდა კონცერტი, მე დაბატიჟეთ. იმაში. ოჯახში და ჩემს ოჯახში იყვნენ, სხვათაშორის. ჩვენთან და დავით გამრეკელმა სადღეგრძელოდ ფეხზე ადგომით. ხო და დალი ესგვინა და დაიდა. გაიხედა, ხომ არა, ეს. თურმე არა, იბოლდეს არ მოუარია, ხომ იანის ის. მე უნდა ხომის და ასე შენ ისე რაზეთქვია. ხომ იმენ არიციო, შენ. რო ის იყო ჩანგრეჯამე ხომსო. ხელის მაგეჯამო. ეპური და ჩანგრე მაგიო. იპოლიტეს რამდენი რა მომსმენია ეს ესეთი კარგი ისტორიებიც არის ხო? აი, გაიხარეთ, დავიწყოთ ალბათ. ახლა რომელი საერთოდ სხვა არის? ეგარ რომელი სხვა? კარგი რომელიც არის და სასაცილო. ახლა თქვენ თუ იცით, რომ თქვენ თუ იცით, რომ არის მეგრული ჰიმნი. ჩართო დრო. ა ბატონო ჩიკო. ეი, რაღაც რა დროს ძრუარ. არა, მეგრული ჰიმნი? დია. მეგრული ჰიმნი არ ვიცი, მაგრამ რატო გასაკვირი არ იქნება? ხო. სულ არის 169. სახელმწიფო რომელსაც ჰიმნი აქვს. 169-ე არის ეს. რომელსაც მოგレ დაგიგიხავთ თქვენ. ჩართ ერთი ტექნიკა. გაგახარებთ ღმერთი. 3 2 1. ბატონო, თქვენი ჭირიმე. ჯობნი ვარ თელ ქვეყანაზე. კომუნიზმის დროს სოფლიო გადავა მეგრულენაზე. მარტო ის რადგის რომ ქვეყნებს აქვს მეგრული გვარია. რუმინია და ვენგრია, ბელგია, პორტუგალია. და ახლა კიდევ რუსულად ავსტრალია და ვენგრია მოკლედ შეგვეძო მეგრელებს სოფლიო რომ დაგვენგრია. ამის აგარია რითმაში ხომ აგრეთა არსეობს მეგრული ქვეყნები ვენგრია, ესპანია, პორტუგალია. ვენგრია, უნგრეთია. ვენგრია რა მაგარი. კარგია 50 ლარი თქვენია ბატონო აჩიკო გავაგზელოთ. თქვენი. ჰიმნიც კი ვიცი. მუსიკაც ხო არა გავ ჩემთხავით ხო არის მუსიკა, რომელ მუსიკაზე უნდა მივამღეროთ. ეს არის 56 მოგლადიან ეს ეს შეიძლება თქვენ მას მოგლად ისხარეთ ახლა. მოკლედ მეგამეცი რა თუ არა კი ვეკრებოდა დრო. რა ვქნა, გავაგზავნოთ ბატონო აჩიკო. მე მგონი საკმარისია 50 ლარი არ არის ცოტა. ახლა თან ბილეთები რა ვარას იწერება. ახლა მეგრელზე გეტყვით, მეგრელი არის ჩართო? მეგრელი არის ფრონზე. ჩართა გიორგი. 3 2 1 მეგრელი არის ფრონზე და საწყობია ბარი. ხოდა სამ საწყობში არის პაროლი და შესვლა. პაროლი არის შომბოლი.
შომბოლი. მოდის ახლა ერთი. პარონი მისხარი? შომბოლი. მორძანი ჩვენია. მეორე მოდის? შომბოლი. მორძანი ჩვენია. ახლა მოდი ჯაშუში. პარონი? პარონი არის. პარონის ვარ ჩაგანებაში, ხოლმე. მე ჩაგანებაში, მეგრელი ხომ არ ახლა. ხო, მეგრელი ვარ. მისხარი მე შენ ახლა შომბოლი? შომბოლი. მორძანი ბატონო ჩვენია. ახლა მეგრელი და გურული ის მეგრელი ეუნება რაჭველი ეუნება გურულს მეგრელს გურული და მეგრელი 51 წამი არა ხო აი ბატონო აჩიკო 51 წამზე თქვენმა დაბნეულობამ გააცინა ჯიური დამეთანხმება. ჯიური დაბნე, რა? მაგრამ დაბნეულობა რა უნდა? მე მაინც გირჩევთ რომ დაფიქრდეთ. 200 ლარი გაგვდა, არ მინდა რომ დაკარგოთ ეს და. არა, 100 ლარია ჯერ. არა 200. არა 100. მართალი ხარ 100. გამოწმებდი, გახსოვს თუ არა? თურმე გახსოვს. 100 ლარი გამჩემფულებს და ხლიფავს. მაგე, მოაკედა სხვის ფულებს. 100 ლარი გაქვთ, მართალია მებოდიში. და დაუფიქსდეთ, არ მინდა რომ დაკარგოთ თანხა. მაშინ ერთ გაწვით. ანუ დროის გარეშე და მორჩეთ თამაშს? ახლა? არა, თქვენ რას გირჩევთ ახლა მე? ხო შე, მეგრელი დაძალებას გიყვარს ხოლმე? ხანახნა. თუმცა ამ გადაცემას აქ ბატონო ისეთ ფორმატი რომ ვერაფერს ვერ დაგაძალებ. მე თვითონ თუ არა. შეიძლება ძალიან კონდეს სურვილი რა რაღაცა თქვა, მაგრამ მე როგორც ჯიურის წევრი მე და ბატონი ბექა, ეს თქვენი გადასაწყვეტია, გააგრძელებთ, არ გააგრძელებთ. ჩვენ ნავიც კეთილი რჩევა, უბრალოდ გიორგი შეუძლია მოგცეთ. კი ბატონო. ზოგჯერ რა ვიცი აბა მე არ მინდა დაკარგოთ თქვენ 100 ლარი. დაიჯერო. მე დასაჯერებელი კაცი არა ვარ ზოგადად, მაგრამ 100 ლარი არ არის. არ ვიცი თქვენი გადასაწყვეტია. აბა თუ მიუსვა. ძალიან მინდა რომ 200 ლარიც მოიგოთ, პირდაპირ გემოვნებ. ძალიან მინდა რომ მოიგოთ. მაგრამ მეშინია მაინც. თუ მიუსრებ. აი და მომეთი, აი და გამიშთა. ისე არ დაგიწყდება. აი ეს რა გაწყვეტილება. გადავცეთ ასე. ჩვენი გამოსვლა ძალიან პატარა დროი. თქვენ სულ ახალ-ახალი ასლარიანი უნდა მოგვიყვეთ. და დაშვარავია. გიარგი ლაპარაკებით მოგხმეთ. და კიდე ავი საფულეში. აი. და აჰა. აი ჩავდეთ ასლარიანი. კიდეთი. კიდე გამბადა? გამბადა, გაცხო მარტი ეს. მასო ანოზანი. დიდი მადლობა რუსავიორს, შესანიშნავ და მადლობა მათ კოლეგებს. აი ასე, მეგობრებო. ეს ისეთი კარგი დღე იყო. თითქმის ყველა მოიგო. შედეგიანი იყო. ხო, თითქმის ყველა მოიგო თანხა. მე მინდა ჯამი გავაკეთოთ, როგორც შენ გიყვარს ნიკოლოზ ამის თქმა. ბატონებო, დაიწყებ თუ მე დავიწყო და თქვენ როგორც მიბზანებთ, თქვენ როგორც გენებოთ ისე. თუ გინდა დავიწყებ, არ არის პრობლემა. კარგი ჩაწერა იყო საბოლოო ჯამში, მე ყვაყოფილი ვარ. იმედია თქვენს მაყურებელსაც მოეწონა. ერთი ადამიანი იყო მართლაც ანსანკანელი, რომელმაც ვერ მოიგო. თუმცა ქონდა კარგი პროგრამა და ძალიან კარგად წარდგა მაყურებლის წინაშე. და კარგია, მრავალფეროვნება იყო დღეს მოკლედ რა. იყო კიდევ ერთი გამოსვლა, რომელსაც ხარტულებიც ჰქონდა, მინიატურებიც ჰქონდა. პირველი მე მგონი თუ არ ვხსდები, ქუთაისელი იყო ეს ბიჭი, აღარ მახსოვს, ვერ მიხსენებ. ან ფოთელი ისიც. აბა, ვინც მოიგო 1000 ლარი? კი, ეს ფოთელი იყო, სხვათა ბევრიც ჰქონდა, ბევრი კარგი. აი ასეთი, ასე უნდა შეარჩიო, ასე უნდა გამოხვიდე. ასეთი ნომრებით უნდა გამოხვიდე, მე ესე წარმომიდგენია, მრავალფეროვნება ქონდა. კი ბატონო, მინიატურები ხარტულებს გამოსვლელს ბატონ აჩიკო 70 წლის ადამიანი რო ძალიან გამიხარდა და ძალიან გამიხარდა რომ მოიგო და თანხით წავიდა. კი ბატონო. ბექამ ყველა ადამიანზე ისაუბრა და მეც არ შემიძლია არ დავეთანხმა რომ მათი წყალობით დღეს გამოგვივიდა ძალიან კარგი ჩაწერა, თუმცა გულსაწყვეტია კიდევ ერთხელ აღნიშნავ ის ახალგაზრდა ყმაწვილი, რომელმაც ვერ მოიგო და იმ მარტივი მიზეზის გამო რომ ველოდებოდით უფრო უკეთეს
იმდენად კარგი იყო პირველი და მეორე 50-ლარიანი და 100-ლარიანი ტური. რა ვიცი, კარგი გადაცემა და დიდი მადლობა უთხრათ კიდევ ერთხელ ამ ადამიანებს და მეუბნებთ, რომ ახალი წელი დამდეგი. რა საკვირველია ყველა? და 17-18-ში მანამდე კი ვიხილავთ ამ ადამიანებს, უბრალოდ ვიხილავენ კონცერტები, რომ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა დავამატო ტრადიციულად. მადლობა თქვენ, ჩემოკარგეო, მადლობა სისილოს, მადლობა თქვენ. თქვენ კი ერთი კვირი დაგემშვიდობებით. ახალი წელი ახლოვდება. იუმორში გადახდილი ფული კიდე აქ არის. მობზანდი და დაბრუნდით სახლში თანხით. ერთი კვირით გემშვიდობებით. კარგად.